საღამო მშვიდობის 26 ოქტომბერს განვითარებულ ახალ ამბებს ნინო სამნიაშვილი გაგაცნობთ. ონკოლოგიური ავადმყოფი ჩამოდის ახლა როგორი წვიმა. Kolgit მომლოდინე პაციენტები ვეჯინის ამბულატორიის მოსაცდელში, რატომ წვიმს სამედიცინო დაწესებულებაში და რა პირობებში ემსახურებიან ექიმები პაციენტებს. როგორ არის ჩამოწეული ჭერი და ფაქტიურად შესაძლებელი ერთუშვენიერ დღეს ქვეშ მოყვეს პაციენტი. წვიმა ჩამოდის პორინგრევა, რამდენჯერაც მოსვლა სულ სახიფათო მდგომარეობა. მამაკაცი, რომელმაც მეუღლე მას შემდეგ მიატოვა, რაც სიმსივნე აღმოაჩნდა, ახლა კი მიტოვებული შვილის წაყვანას ითხოვს, რატომ არის კატეგორიული წინააღმდეგი ამაზე გარდაცვლილი მერი ნადირაშვილის ოჯახი. მე მინდა რომ იმ მოსამართლემაც გაიგოს რომ ამ ბავშვის თავი არ უნდოდა და ეხლა ამას ნაპრინციპ მიკეთებენ. მომავალი წლიდან საჯარო სკოლებში შესაძლოა სავალდებულო გახდეს საგანი მე და საზოგადოება, რატომ გაჩნდა აზრი რომ საგნიში ნარსი ქართულ მართლმადიდებლურ ეკლესიას ეწინააღმდეგება. რაღირებულებები იქნება ჩადებული, როგორი სტანდარტი იქნება, ამასთან დაკავშირებით ჯერ არ გვაქვს ინფორმაცია. საგანი ეწინააღმდეგება როგორც ქრისტიანულ სწავლებებს, ასევე ჩვენს პიროვნულ ღირებულებას. საგარეჯოში შუალედურ არჩევნებამდე 6 დღე დარჩა. მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ირმა ინაშვილი კი სხვადასხვა ზეწოლაზე საუბრობს. სტუმრად ეთერში ირმა ინაშვილის შტაბის წარმომადგენელი ვახტანგ ბეგიაშვილი. უსაფრთხოდ იფრენს ადამიანი და ჩამოვა სიკვდილის გარეშე დაეშვება. ყველაზე უსაფრთხო თვითმფრინავი მსოფლიოში ჩუმლაყელის 73 წლის ანზო რუაძის გამოგონება. ეთერშია ტელეკომპანია გურჯანის მთავარი საინფორმაციო გამოშვება დღეს. პაციენტი ქოლგი და წვიმა ამბულატორიაში დღეს მხოლოდ ქუჩაში არ წვიმდა. ქოლგა ვეჯინის ამბულატორიის პაციენტებს შენობაშიც დასჭირდათ. სწორედ ასე ელოდებოდნენ ისინი ექიმის მომსახურებას. სოფელში ამბობენ, რომ პრობლემის მოგვარება რამდენჯერმე უშედეგოდ ითხოვეს. ამასობაში კი საქმე იქამდე მივიდა, რომ შენობა დანგრევის საფრთხის ქვეშაა. რა პირობებში უხდებათ ექიმებს პაციენტების მიღება და როდის მოგვარდება პრობლემა თემაზე ვცლად ვერეიაშვილი მოგიყვება სიუჟეტში. ონკოლოგიური ავადმყოფი ჩამოდის ახლა როგორი წვიმა. ემწუთში ვიმყოფები ვეჯინის ამბულატორიაში, სადაც ამოვედი ამ ავადმყოფი ქოლგითავ დგევა და ისე ვარ შემოსული. ეს პაციენტი ოჯახის ექიმს ვეჯინის ამბულატორიის მოსაცდელში ქოლგით ელოდება. შენობაში ისე წვიმს როგორც გარეთ. დაზიანებული სახურავის გამო წყალი ყველა კაბინეტში ჩამოდის. ასეთი პირობების გამო რამდენიმე საათი ექიმები პაციენტებს ვერ იღებდნენ. კაბინეტში ვერ უღებულობ პაციენტებს, რადგან წვიმა ჩამოდის ყოველი წვიმის დროს ჭერიდან. მისველდება დოკუმენტაცია, გამოსული ვარ მეორე ოთახში, სადაც იქაც ჩამოდის წვიმა, რა თქმა უნდა. საფრთხე ექმნება ჩვენს პაციენტებს. ძალიან ცუდი მდგომარეობა ვეჯინის ამბულატორიაში, ხედავთ ამ მდგომარეობა არის. წვიმა ჩამოდის პორინგრევა, რამდენჯერაც მოსვლა სულ სახიფათო მდგომარეობა აქვს. ჩვენ თხოვნა რომ მოგხედონ სოფელს მოხედონ და რეაქციონ ყურადღება. მე კითხვას ვამ, არა მარტო თქვენთან, კითხვას ვამ ასევე ხელისუფლებასთან, რაიონის ხელმძღვანელობასთან, სოფლის ხელმძღვანელობასთან. ამ პირობებში შესაძლებელია ან ექიმის მუშაობა, ან რომელ პაციენტს უნდა რომ ამ პირობებში დაჯდეს და მოემსახუროს მას ექიმი. ეს ერთშვენიერ დღეს შესაძლებელია ისე ჩამოვარდეს და ისე დაეწეს და მოსული პაციენტი შესაძლებელია ჩვენ კატასტროფით მოგვიწევს გადაყვანა სტაციონარში. ოჯახის ექიმის ელმირა ბეციაშვილის განცხადებით, მათ არაერთხელ მიმართეს სოფლის ადმინისტრაციულ ერთეულს და მუნიციპალიტეტის გამგეობას. ჯანდაცვის სამინისტროს კი ფოტოებიც გაუგზავნეს, თუმცა უშედეგოდ. მრავალგზის ჩვენი განცხადებისა, შეწუხებისა, სოფლის წმუნებულისა თუ რაიონის გამგებლისა არ მოხდა ჩვენთვის ყურადღების მოქცევა. მე არ მგონია რომ სადმე მოიძებნებოდეს 21 საუკუნეში პირველადი ჯანდაცვის ობიექტი, სადაც იქნება ესეთი პირობები და ამ პირობებში ექიმებს, ანუ მედპერსონალს ხდებოდეს მუშაობა. გურჯანის მუნიციპალიტეტის გამგეობაში ზეპირი ინფორმაცია მოგვაწოდეს, რომ მათ ბალანსზე 2 კვირაა, რაც გადავიდა ამბულატორიის შენობა, ამიტომ პრობლემას მხოლოდ 1 წლის შემდეგ მოაგვარებენ. როდესაც სოფლის მხარდაჭერის პროგრამა დაიწყება. მანამდე კი გამოდის, რომ კიდევ 1 წელი ექიმებს პაციენტების ქოლგებით მიღება და მომსახურება ამ პირობებში მოუწევთ.
23 წლის ზემოგურჯაანელი მერი ნადირაშვილის გარდაცვალების შემდეგ სადავო ხდება ვის ოჯახში გაიზრდება მისი მცირეწლოვანი შვილი ბარბარე. ცნობილია, რომ ლევან რაზმიაშვილმა მერი ნადირაშვილი მას შემდეგ მიატოვა, რაც გაიგო, რომ სიმსივნე აღმოაჩნდა. ახლა კი მეუღლის გარდაცვალების შემდეგ სასამართლოს გზით შვილის დაბრუნება სურს. მერი ნადირაშვილის ოჯახი ბებია და პაპა ამის კატეგორიული წინააღმდეგია და ლევან რაზმიაშვილისთვის მამობის უფლების ჩამორთმევას მოითხოვენ. მერა იაშვილმა მოისმინა ორივე მხარის არგუმენტები. შევიტანე მე სასამართლოში, იმიტომ რომ ეს ბავშვი არ წეეყვანათ, რომ კანონში ჩაიხედონ, სულ ყველამ გაიგოს, მთელმა ქვეყანამ გაიგო ეს ამბავი და მე მინდა რომ იმ მოსამართლემაც გაიგოს, რომ ამ ბავშვის თავი არ უნდოდა და ეხლა ამას ნაპრინციპ მიკეთებენ, რომ შვილი მომიკლეს და ეხლა ეს ბავშვიც წაიყვანო და რა ვიცი. არ დავთმობთ, მოვკლავთ, ცოცხლად მოვკლავთ, იმიტომ რომ მაგას შვილი არ უნდოდა. ტელეფონზეც რო ურეკავდით რო რა ქვიან ლევანი ჩამოდი და ჩამოხედე მე ცოლი არ მინდა და მე ვიცი ჩემ შვილ როცა წავიყვანო გვემუქრებოდა სუმაგრე ჩვენ ვეუბნეოდით თუ შენ შვილი და ცოლი გინდოდა ჩამოხვიდოდი და მიაქცევდი ყურადღებასო და ეხლა მოინდომა გაზრდილი ბავშვი ფაქტია რომ მე გავზარდე მეორე წლამდე კიდეც მეორე წლამდე მე გავზარდე კიდე იზრდება კიდე ჩემ ხელში დავთო არანაირად სიკვდილი დავასრულებ იმიტომ რომ დღეს და ღამე მე ჩემი შვილებს არ მიმეხედინე იგრე დღეს და ღამე ამას დავნატრი ეს გადავჩამე იმიტომ როგორ ჩემი შვილი მოკლა განადგურა კოზი ჩაატყა ამას უარს დაუმართა ეგარი კმარება კიდე მამობის უფლების შემოწმება ბავშვი რა თქმა უნდა გამოგონა ჩემთან ნუ ეს არის ჩემი ერთი სურვილი დედა საზოგადოება საჯარო სკოლების მესამე და მეოთხე კლასებში ახალი საგნის დამატების ინიციატივას აზრთა სხვადასხვაობა უკვე მოჰყვა. საგნის დახვეწის სტანდარტი 2 წელია მიმდინარეობს. პარალელურად კი სამღვდელობა განათლების სამინისტროს რეკომენდაციებს თავაზობს. რატომ გაჩნდა აზრი, რომ საგნის შინაარსი ქართულ მართლმადიდებლურ ეკლესიას ეწინააღმდეგება? რას ფიქრობენ სკოლებსა და ეკლესიაში? საკითხის შესახებ თემაზე ეთერ თეთრაძე მუშაობდა. მომავალი სასწავლო წლიდან ამ მოსწავლეებმა შესაძლოა ახალი საგნის სწავლება მე და საზოგადოება დაიწყონ. მართალია ჯერ ეროვნულ სასწავლო გეგმაში ცვლილება არ შესულა, თუმცა ამ საგნის დახვეწის სტანდარტი უკვე 2 წელია მიმდინარეობს. გურჯაანში პირველი საჯარო სკოლის დირექტორს ამის შესახებ ინფორმაცია აქვს, თუმცა ჯერ არ იცის კონკრეტულად რა შეისწავლიან ბავშვები ამ საგანში. საგანი მე და საზოგადოება ჯერჯერობით ეროვნულ სასწავლო გეგმაში არ არის შეტანილი, არანაირი რეკომენდაციები არ გვაქვს მოსული და რა მიმართულებები იქნება, რა ღირებულებები იქნება ჩადებული, როგორი სტანდარტი იქნება, ამასთან დაკავშირებითაც ჯერ არ გვაქვს ინფორმაცია. ნუ თუ კიდე დაიგეგმება, ალბათ მოგვაწვდიან წინა პერიოდში ამასთან დაკავშირებით. პედაგოგებისა და სკოლის დირექტორებისგან განსხვავებით საკითხს უკეთ იცნობს გურჯაანის სამების ტაძრის მოძღვარი მამა ვაჟა სონღულაშვილი. მისი აზრით საგნის შინაარსი ქართულ მართლმადიდებლურ ეკლესიას ეწინააღმდეგება, ამიტომ თუ ის არ დაიხვეწება, სკოლებში მისი სწავლების წინააღმდეგია. ეს საგანი ეწინააღმდეგება როგორც ქრისტიანულ სწავლებებს, ასევე ჩვენს პიროვნულ ღირებულებას. და რა თქმა უნდა ჩვენი ინტერესი უნდა იყოს როგორც სახელმწიფოსი, ასევე ეკლესიის, ასევე სკოლის განათლების სამინისტროსი, რომ მომავალი თაობა აღიზარდოს ისე არა მხოლოდ გაიზარდოს, არამედ აღიზარდოს ისე, რაც ფასეულობა, ჩვენი სამშობლოსი, ჩვენი რელიგიური ფასეულობა, ქრისტიანობა, როგორც ასწავლის და მოზღვრავს და რა თქმა უნდა შევეცადოთ ჩვენს, რომ ეს ჩავდოთ ბავშვის აღზრდაში და არა გარედან შემოტანილი თემა, რომელიც აშკარად არის ჩასაფრებული, აშკარად არის ფარულად შემოგდებული ეს თემა, რომელიც ჩვენი მომავალი თაობის გადაგვარებას უხდის. განათლების სამინისტრო კი სკოლებში საგნის შეტანაზე აქტიურად მუშაობს. ამის პარალელურად საგნის დახვეწის პროცესში ჩართულია საპატრიარქოსთან არსებული განათლების ცენტრი. გაითვალისწინებს თუ არა განათლების სამინისტრო სამღვდელოების რეკომენდაციებს სრულად ჯერ უცნობია. ყველაზე უსაფრთხო თვითმფრინავი მსოფლიოში. ჯუმლაყელი 73 წლის ანზორ რუაძე გვარწმუნებს, რომ თვითმფრინავი, რომლის მაკეტიც მან უკვე აწყო, დასრულების შემდეგ მსოფლიოში ერთადერთი და ყველაზე უსაფრთხო იქნება, რადგან მას პარაშუტი ექნება და ხაროზის შემთხვევაში გაიხსნება. ეს კი ავიაკატასტროფისგან დაიცავს. გამომგონებელს იდეის განსახორციელებლად ფინანსები სჭირდება. ანზორ რუაძე ამბობს, რომ 20 წლის წინ მან პატარა ერთადგილიანი ვერტმფრენიც აწყო. ამ ყველაფერში კი ფიზიკის საფუძვლიანად და მონდომება ეხმარება. პრაქტიკამ გვიჩვენა, რომ ესე იგი ჩვენ გვინდა ისეთი აპარატები, საფრენი აპარატები, რომელიც უსაფრთხოდ იფრენს ადამიანს და ჩამოვა სიკვდილის გარეშე, დაეშვება.
დედამიწაზე. ამიტომ მოვიფიქრე ესეთი რაღაცა, რომ შუაში ამას პარაშუტი დავუყენო, რომ გახსნა რამე შემთხვევის შემდეგ, რაღაცა შემთხვევის შემდეგ თუ რამე გაფუჭდა და დაეშვა უსაფრთხოდ. არაფერი პრობლემა არ გქონდეს. საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი საგარეჯოს ესტუმრა და ამომრჩეველს შუალედურ არჩევნებში კოალიცია ქართული ოცნების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი თამარ ხიდაშელი წარუდგინა. პრემიერმა მოსახლეობას ქართული ოცნების სამწლიანი ანგარიში გააცნო, მთავრობის მიერ განხორციელებულ რეფორმებზე გაამახვილა ყურადღება და საგარეჯოელებს თამარ ხიდაშელის მხარდაჭერისკენ მოუწოდა. პრემიერთან ერთად საგარეჯოში პარლამენტის თავმჯდომარე დავით უსუფაშვილი და მინისტრებიც იმყოფებოდნენ. მე დღეს აქ ჩამოვედი იმისთვის, რომ რა თქმა უნდა პირველ რიგში მხარი დაუჭირო ჩვენს კანდიდატს თამარ ხიდაშელს და ასევე ჩამოვედი იმისთვის, რომ ანგარიში ჩამებარებინა თქვენთვის. ამ 3 წლის თავზე ჩვენ რას მივახციეთ და რა გრჩება მოუგვარებელი. ჩვენ ვართ ხალხზე, ადამიანზე ორიენტირებული მთავრობა. რა თქმა უნდა შესაბამები გვაქვს. ჩვენ გვინდა რომ ყველაფერი უკეთესად იყოს. ჩვენ ვხედავთ ამ პრობლემას, რომელიც ჩვენში არის და აქედან ვიწყებთ ამ პრობლემის მოგვარებას და გადაჭრას. საგარეჯოში შუალედურ არჩევნებამდე 6 დღე დარჩა. მაჟორიტარი დეპუტატობის ერთ-ერთი კანდიდატი ირმა ინაშვილი კი სხვადასხვა ზეწოლაზე საუბრობს. უფრო ვრცლად თემაზე ირმა ინაშვილის შტაბის წარმომადგენელი ვახტანგ ბეგიაშვილი საუბრებს. ბატონ ვახტანგ, მადლობა რომ ჩვენს გადაცემაში იღებთ მონაწილეობას. როგორ მიმდინარეობს წინა საარჩევნო პროცესი საგარეჯოში? წინა საარჩევნო პროცესი უკვე ბოლო ფაზაზეა შესული ფაქტიურად და სულ 31-ში, სულ რამდენიმე 6 დღეში იქნება არჩევნები. მიმდინარეობს ძალიან რთულად. სხვათა შორის ამ სირთულეში დამნაშავეა ალბათ ჩვენი ხელისუფლება, იმიტომ რომ ხელისუფლებამ ყველა მექანიზმი აბსოლუტურად რაც შეიძლება გამოეყენებინა ამ არჩევნებზე, ყველა მექანიზმი გამოიყენა. კერძოდ ზეწოლა ადამიანებზე. კერძოდ თქვენ იცით რომ საარჩევნო კომისიაში არის ხელისუფლების წევრები უმრავლესობა, შემდეგ ნაციონალური მოძრაობა, ნინო ბურჯანაძის წარმომადგენელი, ალასანიას წარმომადგენელი. საგარეჯოს რაიონში ესენი ერთნი არიან, ფაქტობრივად საგარეჯოელები იძახიან რომ ეს ერთი პარტიაა. ყველა ნაციონალიც ალასანიას, თქვათ, ალასანიას ხალხი და ბურჯანაძის ხალხი და აი მე გეტყვის მაგალითად მთელი წინა საარჩევნო პერიოდში ადამიანები, რომელიც მუშაობენ საარჩევნო კომისიებში, მათ ჩვეულებრივად სამუშაო რეჟიმში დღის განმავლობაში უნდა იყვნენ სამსახურში. დაკეტილი ჰქონდათ უბნები, ვერ რეგისტრირდებოდნენ ავადმყოფები, ადამიანები მიდიოდნენ და თავის თავს ეძებდნენ, უნდათ მოეძებნათ ციებში წინასწარ, რომ გამართულად მიეცათ ხმა, მაგრამ სამწუხაროდ ეს უბნები იყო დაკეტილი და დამკვირვებლებმა იქ არასამთავრობო ორგანიზაციები აკვირდებიან ამ პროცესს, რამდენჯერმე გააპროცესეს საოლქო კომისიაში ეს პროცესი. გარდა ამისა, თქვენ იცით რომ იყო დაშინების ფაქტები იყო პოლიციიდან, რის შედეგადაც უწყებაშორისო კომისიაზე ქალბატონი ირმა ინაშვილის წარმომადგენელმა, უпроსოდ პატრიოტთა ალიანსის წარმომადგენელმა დააყენა საკითხი და პოლიციის უფროსი განთავისუფლებული იქნა თანამდებობიდან. აგრეთვე უწყებაშორისო კომისიას იცის ჩვენმა ტელემაყურებელმა, რომ ხელმძღვანელობს იუსტიციის მინისტრი ქალბატონი წულუკიანი. ქალბატონმა წულუკიანის კომისიამ 3 უწყებას, ეს არის ჯანმრთელობის სამინისტრო, განათლების სამინისტრო და ეკოლოგიის სამინისტრო, აგულაშვილის სამინისტროს მისცა მითებები, რომ ისინი უხეშად ერეოდნენ ამ არჩევნებში და გუშინ საგარეჯოელი ამორჩეველი საერთოდ უფრო მეტად გაოცებული იყო, როდესაც მთელი მთავრობა შემადგენლობით პრემიერ-მინისტრის ხელმძღვანელობით და ქალბატონი თია წულუკიანის იქ იყო და გაიკვირვა ყველამ, საერთოდ აგიტაციას ეწეოდა მთავრობა, კონკრეტულად თამარ ხიდაშელის სასარგებლოდ, იყო იქ კონცერტი და უფრო მეტიც. საგარეჯოელი იმ მოედანზე, საგარეჯოს ცენტრია ლაპარაკი, იმ მოედანზე იყო 40%, დანარჩენი ყავდათ თბილისიდან და სხვა რაიონებიდან ჩააყვანილი ხალხი. ოღონდ დღევანდელი ხელისუფლება, რა თქმა უნდა,
უფრო გამოცდილია, ყვითელ ავტობუსებს აღარ დაატარებს საკეთიქით, მაგრამ როდესაც ჩვენ გადაღებული გვაქვს აბსოლუტურად თბილისში რამდენი მანქანა ბრუნდებოდა ამ აქციის, ასე დავარქვათ, მხარდასაჭერი აქციის შემდეგ. ბატონო ვახო, ხელისუფლების წარმომადგენლებმა ამ საკითხზე გააკეთეს განცხადება, რომ ისინი კანონს არ არღვევენ და სრული უფლება აქვთ თავიანთი გუნდის წარმომადგენელს მხარი დაუჭირონ. ეხლა აი მე გეტყვით, რომ შეცდომაში შეყავთ ჩვენი ტელემაყურებელი და ამორჩეველიც არ შეუძლიათ რომ დაუჭირონ მხარი ერთი მარტივი მიზეზის გამო. ეს მინისტრები კი თამარ ხიდაშელის შტაბი ისინი ისინი პოლიტიკური ფიგურები არიან, მაგრამ ისინი არიან ხელისუფლების წარმომადგენლები, ისინი ავსებენ დეკლარაციას ავსებენ, ამიტომ ისინი ხელისუფლების წარმომადგენლები არიან. და ერთი მარტივი მიზეზი სამუშაო საათების დროს. სწორედ ეს თამარ სანიკიძე სამუშაო საათების დროს იყო იქ ჩასული, თინა ხიდაშელი თვითონ სამუშაო საათების დროს იყო და ერთ-ერთი უხერხულობას რატო ვერ გრძნობენ ეს მინისტრები, რომ როგორ შეიძლება ხა მინისტრი შაბათ-კვირას მინისტრი არ იყოს, ორშაბათს ისევ მინისტრი იყოს, დილას ხის ნახევარზე თავდაცვის მინისტრი არ იყოს, 10-ის ნახევარზე შემდგომ თავდაცვის მინისტროს. ცოტა არ იყოს ეს კომიკურ ხასიათს იღებს. მინისტრები ხელისუფლების წარმომადგენლები განმარტავენ, რომ კანონი მათ ამას არ უგრძალავს და სრული უფლება აქვთ მხარდაჭერა გამოხატონ გუნდის წევრის მიმართ. ძალიან კარგ თემას შეეხეთ, სხვა შორის მიხეილ სააკაშვილის მთავრობა ზუსტად მაგას აცხადებდა და მაშინ რესპუბლიკური პარტია, სხვა მაშინდელი ოპოზიცია, ბატონი დავით უსუბაშვილი, ქალბატონი თინა ხიდაშელი, ძმები ბერძენიშვილები და ასე შემდეგ აპროტესტებდნენ მაგას და საჩივარს წერდნენ წინასაარჩევნო კომპანიის პერიოდში, ეს იყო 2008 წელი საპარლამენტო არჩევნებზე და საპრეზიდენტო არჩევნებზე, შეგნებთ 2010 წელში ადგილობრივ არჩევნებზე უამრავი საჩივარი აქვს დაწერილი ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში, უამრავი ინტერვიუ აქვს მიცემული თვითონ ამ ადამიანებს მასმედიის საშუალებებში მაგასთან დაკავშირებით, რომ ეს ადამიანები მინისტრები უხეშად ერევიან, გამოდიან აგიტაციით ამა თუ კანდიდატის მხარდასაჭერად და ისინი არღვევენ კანონს და რაც არ იყო მისაღები 2008 წელს, 2010 წელს, 2012 წელს, რატო არის ახლა მისაღები ამ ხელისუფლებისათვის ამ ამორჩეველმა ვერ გაიგო. თქვენ ახსენეთ სხვადასხვა ზეწოლის შემთხვევები, თუ გაქვთ ამის დამადასტურებელი კონკრეტული ფაქტები? რა თქმა უნდა, კონკრეტული მასალები გვაქვს, აი მაგალითად სოფელ ორმუღალოში ქალბატონმა ირმა ინაშვილმა იქირავა ერთი ოთახი, თავისი ოფისი მოაწყო, წინასაარჩევნო ოფისი, 20 კვადრატულ მეტრზეა ლაპარაკი, ხელშეკრულება აბსოლუტურად სწორედ არის გაფორმებული, მაგრამ როგორც კი იქ ბანერი დაიკიდა, რომ ეს მიანიშნებდა, რომ იქ ოფისი იყო ქალბატონ თინასი, მეპატრონეს დაურეკა პოლიციის უფროსმა და უთხრა, რომ შენ რატომ მიაქირავე ოფისი და ზეწოლა ხორციელდება ჩვენ სხვა შორის ეს ფაქტიც გავასაჯაროეთ და გადავეცით უწყებაშორისო კომპანიას. აგრეთვე დუზაგრამას გამგებელი დადის მოსახლეობაში შეხვდა რამდენიმე ადამიანს, რომელიც ქალბატონი ირმა ინაშვილის მხარდაჭერები იყო და პირდაპირ ემუქრება, რომ ის დააჭერინებს მათ. სხვადასხვა ძალიან კარგი ფაქტები არის სოფელ მუღალოში, სადაც მოსახლეობა ეთქოს მიწის ნაწილებს და სოფელ დუზაგრამაში, სხვა შორის იგივე ეს გამგებელი ეუბნება, რომ თუ თქვენ დაუჭერთ მხარს ირმა ინაშვილს, თქვენ მიწებს ვერ მიიღებთ. ეს მიწები ეკუთვნის ამ მოსახლეობას 500 კვადრატული მეტრი თითოეულ მოსახლეზე და თუ თქვენ მხარს დაუჭერთ თინა ხიდაშელს, შეაგროვეს ესე იგი წერილები უკვე თინა ხიდაშელის სახელზე დაწერილი სხვათა შორის და არჩევნების მერე ამ ხალხს მიწები უნდა დაურიგოთ. ჩვენ საგარეჯოში ხშირად ვატარებთ ხოლმე გამოკითხვებს და რესპონდენტების ის ნაწილი, რომელიც ამბობდა, რომ ხმას ირმა ინაშვილს აძლევდა, ვეკითხებოდით კონკრეტულად რას პირდებოდა პატრიოტთა ალიანსის წარმომადგენელი და პასუხობდნენ, რომ არაფერს, მართლაც რაიმე დაპირებების გარეშე უჭერენ მხარს ირმა ინაშვილს. კი, არაფერს თავიდანვე ირმა ინაშვილის სტრატეგია სწორი იყო ქალბატონი ირმასი ამ არჩევნებთან დაკავშირებით, რომ 3 წლის განმავლობაში საგარეჯოს რაიონში იყო უამრავი დაპირება წყალთან დაკავშირებით, სოციალურ საკითხებთან დაკავშირებით, ჯანმრთელობასთან დაკავშირებით, აი კონკრეტულად პატარძოულში და ასე შემდეგ, არაფერი არ გაკეთებულა, უფრო მეტიც გამოყოფილი ფული აორთქლდა, მე თუ თქვენ ჩამოვზანდებით გაჩვენებ 44,000-იანი ტუალეტი როგორ გააკეთეს, რომელიც დღესაც არ ფუნქციონირებს და
ასე შემდეგ. ამიტომ ქალბატონმა ირმა ინაშვილმა ერთი შეფრიდა მოსახლეობას, რომ ის მოსახლეობის გვერდზე და აუმშევლის გვერდზე იდგება, ამიტომ კონკრეტული დაპირებები არ მიუწია, იმიტომ რომ ხალხს მოსყიდა ეს წვილი დაპირებები, ამიტომ ქალბატონმა იმას არაფერი არ დაპირდა, მათ დაპირდა, რომ ის იქნება ხალხის ხმა საქართველოს პარლამენტში და ხალხის გვერდზე იქნება ყოველთვის ყველა საკითხებში, იმიტომ რომ ეხლა ქალბატონი ირმა რომ დაპირებიყო იქ გზებს და წყლის გაყვანაზე რაღაცა, ეს დეპუტატობის საქმე არ არის, დეპუტატის საქმე არ არის, საერთოდ ეს აღმასრულებამ ხელისუფლებამ უნდა გააკეთოს, ამიტომ ხალხი შეყავთ შეცდომაში. მაშინ როცა თქვენი ოპონენტი თამარ ხიდაშელი საგარეჯოელებს სხვადასხვა სოციალური თუ ეკონომიკური პრობლემების მოგვარებას პირდება, ირმა ინაშვილს დაპირებების გარეშე არჩევნების გამარჯვების რა შანსი შესაძლებლობა აქვს? ხალხი გრძნობს, რომ ეს არის წვილი დაპირება ხელისუფლების მიმართ, იმიტომ რომ 2012 წელს ეს დაპირებები ამ ხალხმა მოისმინა უკვე, ამიტომ აქტივობა ადამიანების ძალიან დიდია სხვათა შორის, მინდა გითხრათ, იმიტომ რომ ეს არ არის საყოველთაო არჩევნები და ადამიანები ძალიან აქტიურად არიან ჩაბმული, მარტო ქალბატონი ირმას მენეჯმენტში 1100 კაცი ვოლონტარისტი, 1100 კაცი მონაწილეობს, ეს სხვადასხვა მიკროკოორდინატორი, კოორდინატორი, კარდაკარი და ასე შემდეგ. ამავე დროს მინდა გითხრათ, რომ ეს ყველაფერი, რასაც ჩვენ ახლა ვყვებით, წინა კვირაში იყო ამერიკის საელჩოს წარმომადგენლები ჩამოსული ქალბატონ ირმა ინაშვილის შტაბში და ეს ყველაფერი გადავეცით დოკუმენტალურად ამერიკის საელჩოს წარმომადგენლებს და ამავე დროს გავაგზავნეთ ეს დაგვრები ბრიუსელში ადამიანის უფლებათა დაცვის კომისიასთან. გარდა ამისა, ძალიან ბინძური ხერხებით მუშაობენ, აფრთხილებენ სხვადასხვა პროკლამაციებს, რომ ირმა ინაშვილმა თითქოს ღორისთავი ჩამოკიდა ერთ-ერთ მეჩეთზე, ირმა ინაშვილმა თითქოს დაანგრია რაღაცა მეჩეთი და ასე შემდეგ. ეს გადათარგმნეს აზერბაიჯანულ ენაზე და აზერბაიჯანულ სოფლებში ამ პროკლამაციებს არიგებენ, ეს არის ძალიან ბინძური ხერხები და ფაქტობრივად შუღლის ჩამოგდება უნდა ამ ხალხს საგარეჯოს რაიონში, აი ქართველებსა და ეთნიკურად აზერბაიჯანელებს შორის და ძალიან ასე ვთქვათ, ძალიან საშიში სიტუაციაზე მივიდა ეს დაპირისპირება. დიდი მადლობა, გვესაუბრებოდა საგარეჯოში ირმა ინაშვილის წარმომადგენელი ვახტანგ ბეგიაშვილი. ჩვენს შემდეგ გადაცემაში აუცილებლად დაუთმობთ დროს თამარ ხიდაშელს, რათა უპასუხოს ამ ბრალდებებს და მასაც მიეცეს ჩვენი ეთერი წინასაარჩევნო პროცესებზე საუბრის საშუალება. გურჯაანის ყველაწმინდის ტაძრის წინამძღვარმა რაფაელ ხელაშვილმა შეხვედრა გამართა. იღუმენმა რაფაელმა ქრისტიანული ცხოვრების საზრისზე უფალთან მიახლების გზებზე ისაუბრა. ასევე ყურადღება გაამახვილა თუ რა ზიანის მომტანი ადამიანისთვის სიზმრებისა და ჰოროსკოპების დაჯერება და როგორ სცილდება მორწმუნე ღმერთს, როდესაც ის შემლოცველებს მიმართავს. შეხვედრა წმინდა სტეფანი აღმსარებლის კულტურულ საგანმანათლებლო სახლ-კენოზისის ხელშეწყობით გაიმართა. სასწაულს აღასრულებს ბოროტის მეშვეობით და მის მახეში ვარდები თავიდან ის გატყუებს, ოღონდ როგორმე დაუჯერო მას. რაღაც შედეგს თითქოს გაძლევს და შემდეგ უკვე სულიერად გაზიანებს და გაავადებს. ანუ საერთოდ და ბევრს ემართება ეს. თავიდან თქვათ აი სიზმრებითაც ხდება ეს. თუ ადამიანს შეატყო ბოროტმა ძალამ რომ თქვათ სიზმარს დაუჯერე ერთხელ. იწყებს შემდეგ სიზმრებით შენზე ნადირობას. ცდილობს რაღაცები ისე დაგასიზმროს, რომ აგისრულდეს. და რომ აგისრულდეს ეს რთული კი არ არის. ბოროტმა ძალა მანგელოზმა უხორცომ წინასწარ რაღაცები იცის. რომ რაღაცა შეიძლება მოხდეს, ვიღაცა გარდაიცვალოს, ავად გახდეს. იმიტომ რომ ის სულია და ეს პროცესებს უფრო შინაგანად და ღრმად ხედავს. სიზმარს ერთხელ ნახავ, მეორედ ნახავ. და დაიჯერებ აგისრულდება, აი მე უკვე მის მახეში ვარდები. და შემდეგ ის იწყებს შენს დაზიანებას, სულიერ დაზიანებას გიწყებს, ძალიან მოხერხებულად, ძალიან მაცურად, იგივე ჰოროსკოპებით. თქვათ ყოველდღიური პროგნოზი, ჰოროსკოპული პროგნოზი შენს მიმართ. ნებისმიერ რამეს შეგიძლია ტელეფონში ნახოთ, ეს გაზეთში, ანუ ნახეთ ცნობის მოყარეობა, აბა დღეს რა მელის, რა იქნება ჩემს მიმართ, ჩემი ზოდიაქოს ნიშნით და წერია რომ თქვათ დღეს ზედამთილთან მოერიდეს საუბარს, დღეს შეიძლება ზარალი განიცადოთ და შუა დღის მეორე ნახევარში სახლიდან არ გახვიდეთ. ესეთი დაპროგრამება და როგორ განეწყობა შენს მიმართ კეთილი ანგელოზი. ღმერთი როგორ შენ თუ ესე უგულობელ ყოფ ღმერთს, რომ ღმერთი განაგებს ამ ცხოვრებას. და
დღეს მე აი ჰოროსკოპში ამოვიკითხე და ვცდილობ რომ ეს დღე ესე გავატარო, სადღაა მაშინ ჩემთვის ღმერთი. გამოშვებას რეგიონს გარეთ განვითარებული მოვლენებით განვაგრძობთ. ღვთის განვითარების ეროვნული საბჭოს სხდომაზე საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილმა იმ პრივილეგიებზე ისაუბრა, რომლებითაც მთაში მცხოვრები ოჯახები ისარგებლებენ. სხდომას ინციდენტის გარეშე არჩაულია ნაციონალური მოძრაობის დეპუტატი ტარიელ ლონდარიძე აცხადებდა, რომ დღის წესრიგთან დაკავშირებით გარკვეული კითხვა ჰქონდა. პრემიერ-მინისტრმა კი მიუთითა, რომ სახელმწიფო კომისიის სხდომაში ქაოსისა და დაპირისპირების შეტანას ცდილობდა და მოუწოდა სხდომა დაეტოვებინა. პრემიერის მითითების შემდეგ ლონდარიძემ სხდომა დატოვა. ფიზიკური პირი თავისუფლებას არ შემოსაუდა ქონების გადასახადის შეღავათებით დაწესდება მათთვის. მეწარმე პირი ასევე მაღალმთიანი დასახლების საწარმო სტატუსით თავისუფლდება მოგების და ქონების გადასახადებისგან. რაც შეეხება პენსიებს, ყოველთვიურ დანამატ პენსიაზე იქნება არანაკლებ 20% და სოციალური პაკეტის 20%-ით დაგვაქვს ჩვენ გათვალისწინებული. ასევე ჩვენ გვაქვს გათვალისწინებული ოჯახებისთვის ყოველთვიური დანამატის სახით ბავშვებზე, ესე პირველი ბავშვის და მეორე ბავშვისთვის ერთი წლის განმავლობაში ყოველთვიურად 100 ლარის ოდენობით დახმარება, მესამე და ყოველი შემდგომი ბავშვისთვის 2 წლის განმავლობაში არანაკლებ 200 ლარის დახმარება. ამას გარდა ჩვენ ასევე ვაპირებთ, რომ მოხმარებული ელექტროენერგიის საფასური ყოველთვიურად 50% აუნაწილოთ. ასევე საჯარო სკოლის მასწავლებლების საბაზო ხელფასები გაიზრდება მთაში 35%-ით. ასევე სპეციალური პროგრამების მონაწილე მასწავლებლებისთვის შრომის ანაზღაურება გაიზრდება არანაკლებ 50%-ით. დანამატები არის გათვალისწინებული ექიმებისთვის, ასევე სახელმწიფო პენსიის ორმაგი ოდენობით, ექთნისათვის სახელმწიფო პენსიის ოდენობით. 2016 წლის მაისში თბილისში თავდაცვისა და უსაფრთხოების კონფერენცია ჩატარდება. ამის შესახებ თავდაცვის მინისტრმა კავკასიის უსაფრთხოების მესამე ფორუმის გახსნის შემდეგ განაცხადა. მისი თქმით, კონფერენცია საქართველოს დამოუკიდებლობის 25 წლის თავთან დაკავშირებით ჩატარდება, რომელიც სწორედ 26 მაისის კვირეულის ფარგლებში გაიმართება. როგორც მინისტრმა აღნიშნა, კონფერენცია 13 ივნისს თბილისში მომხდარი წყალდიდობის გამო გაუქმდა. მისივე განცხადებით, საქართველოს პარტნიორებისგან კონფერენციაში მონაწილეობასთან დაკავშირებით პრაქტიკულად თანხმობა უკვე არსებობს. საქართველოს დამოუკიდებლობის 25 წლისთავია მოგეხსენებათ მომავალ წელს და გეგმავთ, რომ სწორედ 26 მაისის კვირეულის ფარგლებში ძალიან დიდი, ძალიან მაღალი სტუმრებით დატვირთული კონფერენცია გქონდეს, რომელიც ვარშავის სამიტის წინ იქნება ერთგვარი მთავარი გზავნილის მატარებელი თბილისიდან ყველასთვის, მტრისთვისაც და მოყვარისთვისაც, მეგობრისთვისაც და არაპარტნიორი ქვეყნებისთვისაც, ყველაფერი იმის შესახებ, რაზეც საუბრობს ოფიციალური თბილისი, რისკენაც ისწრაფვის ოფიციალური თბილისი, რა მოლოდინებიც აქვს ოფიციალური თბილისის ვარშავის სამიტისთვის. ჩვენი მეგობრები და პარტნიორების კიდევ ერთხელ ვამბობ, პრაქტიკულად ყველასგან უკვე გვაქვს თანხმობა. მოლდოვას თავდაცვის მინისტრის ოფიციალური ვიზიტი საქართველოში ანატოლი სალარუს საქართველოს თავდაცვის მინისტრმა დღეს უწყებაში უმასპინძლა დახვედრის ოფიციალური ცერემონიალის შემდეგ ორი ქვეყნის თავდაცვის მინისტრებმა შეხვედრა გამართეს. თინა თითხიდაშენმა კოლეგას საქართველოს სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის მხარდაჭერისთვის მადლობა გადაუხადა. საუბარი შეეხო რეგიონული უსაფრთხოების საკითხებსა და არსებულ გამოწვევებს. მხარეებმა თავდაცვის სფეროში ორმხრივი თანამშრომლობის მიმართულებები განიხილეს. განსაკუთრებული ყურადღება სამხედრო განათლების კუთხით სამომავლო ურთიერთობასა და სხვადასხვა მიმართულებით გამოცდილების გაზიარებაზე გამახვილდა. საქართველოს მზად არის, რომ ნებისმიერი ფორმით, ნებისმიერი საშუალებით, მათი ინტერესებიდან გამომდინარე, მათი საჭიროებებიდან გამომდინარე, საკუთარი გამოცდილება გაუზიაროს მოლდოვას შეერაღებულ ძალებს, თავდაცვის სამინისტროს, როგორც სამხედრო, ასევე სამხედრო სამოქალაქო ურთიერთობის საქმეში. ჩვენი ქვეყნები ევროატლანტიკურ ოჯახში გასაწევრიანებლად მიისწრაფვიან. ამ მიზნის მისაღწევად ორივე ქვეყანას ძლიერი თავდაცვის უწყება, ძლიერი შეიარაღებული ძალები ესაჭიროება, რათა იმ გამოწვევებს უპასუხოთ, რომელიც ჩვენი ევროპული გზის თვალსაზრისით ხვდება. ჩვენ ბევრი შეძენა შეგვიძლია ქართული მხარისგან, რადგან თქვენ ერთი ნაბიჯით წინ ხართ ნატოსთან თანამშრომლობის მიმართულებით და შესაბამისად თქვენი გამოცდილების გაზიარება ჩვენთვის უმნიშვნელოვანესია.
ძალადობისა და დასჯის შემთხვევები, ჯანმრთელობისა და განათლების უფლების რეალიზაციასთან დაკავშირებული პრობლემები, გაუმართავი ინფრასტრუქტურა. ომბუდსმენის აპარატმა მართლმადიდებლური ეკლესიისა და მუსლიმური კონფესიის დაქვემდებარებაში არსებულ ბავშვთა პანსიონებში ჩატარებული მონიტორინგის შედეგები წარმოადგინა. უჩანანუაშვილი ამბობს, რომ აქტუალურია კვების უსაფრთხოებასთან დაკავშირებული საკითხებიც. სახალხო დამცველის განცხადებით აუცილებელია რელიგიური კონფესიების დაქვემდებარებაში არსებული ბენეფიციარებისთვის მიწოდებული სერვისი ბავშვთა ზრუნვის სახელმწიფო სტანდარტს პასუხობდეს. ანგარიში 2015 წლის 23 თებერვლიდან 15 მარტის პერიოდს მოიცავს. ზოგადად პერსონალის, აღზრდელების და ადმინისტრაციის გაცნობიერება ბავშვთა უფლებების საკითხებში არის საკმაოდ დაბალი და ამ ხრივაც არის სერიოზული პრობლემები. ისევე როგორც თუნდაც მოპყრობასთან დაკავშირებით იყო რამდენიმე შემთხვევა, როცა საუბრობდნენ ძალადობის და დასჯის შემთხვევებზე, ასევე შეიძლება ცალკე გამოიყოს კვების უსაფრთხოების საკითხები, ამოაჩინეთ რამდენიმე პანსიონატში ვადაგასული და უხარისხო საკვებიც კი და აქ რა თქმა უნდა შეიძლება ითქვას, რომ კაცრად და სერიოზულად დგას პირობების საკითხი, ანუ პირობები რიგ შემთხვევებში არ შეესაბამება ბავშვთა ზრუნვის სტანდარტებს, რომელიც ქვეყანაში არსებობს. შინაგან საქმეთა სამინისტროს სასაზღვრო პოლიციამ ფოთის საზღვაო ნავსადგურში ნაოსნობის წესების დარღვევის ფაქტზე თურქეთის დროშით მცურავი გემი დააკავა. გემის კაპიტნის მიმართ, რომელიც თურქეთის რესპუბლიკის მოქალაქეა, საქმის წარმოება ნაოსნობის წესების დარღვევის ფაქტზე დაიწყო და მას ბიუჯეტის სასარგებლოდ 50,000 ლარი ჯარიმა დაეკისრა. ჯარიმის გადახდის შემდეგ გემს თავისუფალი ნაოსნობის უფლება მიეცა. ნაოსნობის წესების დარღვევის ფაქტზე თურქეთის დროშის ქვეშ მცურავი გემი დავაკავეთ. გემის კაპიტანი ჯარიმის სახით 50,000 ლარი დაეკისრა და ჯარიმის გადახდის შემდეგ გემს თავისუფალი ნაოსნობის უფლება მიეცა. გამოშვებას უცხოეთის ამბებით განვაგრძობთ. მიგრანტთა კრიზისის დაძლევის პროცესში საერთაშორისო ფინანსური ინსტიტუტების ჩაერთვებიან გადაწყვეტილება ბრიუსელში გამართულ ევროკავშირის რიგარეშე სამიტზე მიიღეს. ბალკანეთზე ლტოლვილთა პრობლემის მოსაგვარებლად სახსრებს ევროპის საინვესტიციო ბანკი, ევროპის რეკონსტრუქციის ბანკი და ევროსაბჭოს განვითარების ბანკი გამოყოფენ. ამასთან ერთად საიმიგრაციო პროცესების გასაკონტროლებლად სლოვენიაში ევროკავშირიდან 400 პოლიციელი გაიგზავნება. უკრაინაში ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები გაიმართა, რომელიც ელექტორატის დაბალი აქტივობით გამოირჩეოდა. გავრცელებული ინფორმაციით საარჩევნო ყუთებთან ამომრჩეველთა 46% მივიდა. წინასწარი მონაცემებით კიევის არჩევნებში მოქმედი მერი ვიტალი კლიჩკო ლიდერობს, რომელსაც ხმა ამომრჩეველთა 40%-მა მისცა. თუმცა უკრაინული კანონმდებლობით ქალაქებში, რომლის მოსახლეობაც 90,000 ადამიანს აღემატება, მერობის კანდიდატმა 50%-იანი მხარდაჭერა უნდა მოიპოვოს, რაც იმას ნიშნავს, რომ კიევში არჩევნების მეორე ტური გაიმართა. პოლონეთში ჩატარებულ საპარლამენტო არჩევნებში კი კონსერვატიული პარტია სამართალ და სამართლიანობა ლიდერობს. წინასწარი მონაცემებით იაროსლავ კავიჩისკის პარტიას ხმა ამორჩეველთა 39%-მა მისცა. მმართველმა პარტიამ სამოქალაქო პლატფორმამ კი ამორჩეველთა ხმების 23% მოიპოვა. მოქმედმა პრემიერმა ევა კოპაჩმა არჩევნებში დამარცხება უკვე აღიარა. ახლა კი საინტერესო ამბები, რომელიც ზოოკლუბმა და პალიტრა TV-მ გაავრცელეს. ფოტოგრაფი თოლიას საოცარი ფოტოები და სელფი. The Daily Mirror-ის ცნობით, მოგზაურ მარტინ ლოზანოს სურდა ფოტოზე აღებეჭდა თოლია, მაგრამ თოლიამ გადაწყვიტა თავად გამხდარიყო ოპერატორი. მან კუნძულ სიესზე გერმანელ და ესპანელ ტურისტებს კამერა წაართვა და გაიტაცა. ფრინველი დაახლოებით 1 წუთის მანძილზე ატლანტიკის სანაპიროს ულამაზეს ხედებს იღებდა. ლოზანომ აღნიშნა, რომ თოლიას მიერ გადაღებული ფოტოები მისაზე ბევრად ეფექტური აღმოჩნდა. ფრინველი სულ მოკლე ხანში დაბრუნდა ტერიტორიაზე, საიდანაც სტარტი აიღო და ტურისტმა კამერის დაბრუნება შესძლო. მასიური ლოდის ჩამოვარდნა მთიდან საინტერესო ვიდეო, რომელიც ინტერნეტში გავრცელდა შვეიცარიის მთებში გადაიღეს. თბილისი მარათონი 2015. ჰაიდელბერგ ცემენტის მიერ ორგანიზებული სოციალური პროექტი უკვე მეოთხედ გაიმართა წელს. თბილისი მარათონი ბევრი სიახლითა და განსხვავებული ფორმატით დააბრუნდა. თბილისის ზღვის ნაცვლად ღონისძიების მარშრუტმა თბილისის ცენტრალური უბნები მოიცვა. თბილისი მარათონში წელს 2 სახის გარბენი ჩატარდა, ნახევარ მარათონი და 10 კილომეტრიანი გარბენი. გამარჯვებულები ტურნირის ორგანიზატორებთან და მოწვეულ სტუმრებთან ერთად სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა მინისტრის მოადგილემ შალვა გოგოლაძემ დააჯილდოვა.
საქართველოს ძიუდოს ეროვნული ნაკრების წევრი ბექა ღვინიაშვილი ახალგაზრდებს შორის მსოფლიოს ჩემპიონი გახდა. სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტროს ინფორმაციით 90 კილოგრამ წონით კატეგორიაში მოჭიდავე ღვინიაშვილმა არაბეთის გაერთიანებული საემიროების დედაქალაქ აბუ-დაბიში მიმდინარე მსოფლიოს ჩემპიონატზე ახალგაზრდებს შორის ზედიზედ 5 შეხვედრა მოიგო და 5-ვე ორთაბრძოლაში მეტოქე იპონი დაამარცხა. აღსანიშნავია, რომ მსოფლიო ძიუდოს ისტორიაში ახალგაზრდებს შორის მსოფლიოს ჩემპიონატზე ბექა ღვინიაშვილის გარდა 2 მედალზე მეტი არავის მოუპოვებია. ჩემპიონი დღეს იუბილარია და 20 წლის ხდება. ახლა კი ნახოთ როგორი ამინდი იქნება ხვალ. დღევანდელი საინფორმაციო გამოშვება დასრულდა. მე ხუთშაბათამდე გამშვიდობებით, ნახვამდის.